რომ მე გაკეთებული მაქვს რაღაც. ამის გარდა ამ ქალაქში არიან ჩემები. Ამ ქალაქში გავიზარდე პატარა ბავშვი, ყველაფერი რაც წარმატებული იყო, აქ გავაკეთე. Აქ არის мама ჩემი საფლავი, აქ არის დედა ჩემი სკოლაში ასწავლის, აქ არიან ჩემი ბიძაშვილები, ნათესავები ასე შემდეგ. გაიხარე ბიოგრაფიის გარდა, გეუბნებით ერთ რაღაცას. მე ვიცი როგორ უნდა მოვიტანო აქ ფული. გუშინ ეთერი რომ დამთავრდა ამ ჩიჟიკებთან ლაპარაკობდი, ეთერი რომ დამთავრდა, პირველი რაც გავაკეთე ეს იყო რომ გააკეთეს დღესდილი დამერეკეს ჩემო მეგობრებმა ესტონელებმა. ძალიან სერიოზული ბიზნესმენები არიან. მოვდივართო. ოღონდ ეხა სწრაფად დაამთავრე. ჩვენ წამოვიღებთ ამ ფულს. ფულის ბოტანის პრობლემა არ არის. ფულის ბოტანა შეიძლება ოღონდ ფული რაღაცაში უნდა დახარჯო. აი დასახარჯი ცოდნა არ არის ამ ქვეყანაში და ამ ქალაქში. მე ეს ვიცი. ეხლა რას გთავაზობთ მუშევრობასთან დაკავშირებით. შემდეგ 3 წელიწადში ანუ 2014-16 მაისს ივნისს მე რო გავხდები მერი, იქიდან ზუსტად 3 წელიწადში რუსთავში უნდა მოვიტანო იმ ფულის გარდა რასაც თავრობა მოიტანს. Rasa zizigurs bovatayinebt otvashuet sam zadolzhennes pensii ili pazarplati i tak dali. Imis garda movatayinebt movitan me 100 million dollars. Ogond ese ki ar dagirigebt. Avashenebineb, avamushavebineb, davakokineb, gavaketebineb da qvelas visats mushaoba unda. Visats mushaoba unda qvelas vetqvi eset ragatsas. Shera spetsialoba gak. Არაფერი, არ აქვს სპეციალო, მუშაობა გინდა? უნდა. კი, უნდა. მე გავხსნი სპეციალოდ ვიტყვი რომ ხვალ 6 თვის თავზე მექნება ვაკანსია. ამის. გინდა სპეციალობა, მოდი გასწავლი ამ სპეციალობას და წახვალ დაიწყებ მუშაობას. არ გინდა სპეციალობა და არ გინდა სულ მუშაობა, ღერთმა გაგიმარჯოს, მაგრამ თუ გინდა მუშაობა, სპეციალობა არ აქვს, ან უნდა ისწავლო, ან იქნები დაბალ კვალიფიციურ სამუშაოზე რა, რასაც. ხელობაზე გელაპარაკები, ხელობაზე შეიძლება იყოს შემდუღებელი, შეიძლება იყოს მლესავი, შეიძლება იყოს ეს. შესაბამისად, კიდე ერთხელ მათქმევინეთ, ეს რომ ამუშავდება, შეიქმნება რუსთავში, გაგიკეთებთ 10000 სამუშაო ადგილს. ანუ არ იქნება რუსთავში ადამიანი, ვისაც მუშაობა უნდა და სამუშაო არ ქონდეს.